ზოგი უბერავს რადგან ვერი მოჩილეს სულს ზოგი უბერავს რადგან პოპულარობას სულს ზოგი უბერავს მარცხნივ ასათიანზე წევს ზოგი უბერავს მარჯვნივ წვერი რომ ასაგავს სულ არი პრსავს აბა წავიდა ბიჭები მე ვიემი ბოსია ჩვენი დიმი კოსია კი ბაბუ დიდი ლუკა შოქშია შოუ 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 ხოლო ქრისტის პონჩია დიჟი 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 გოგო კინკი ისე იღვრება დედოფალია ნიკას დატრევა სურს ნიკა ანთებულს ანთებს ასე უბერავს სურს ირაკლი ასე უბერავს დიასა ასე უბერავს ირაკლი ასე უბერავს დიასა ასე უბერავს შავი გოგო გათეთრდა აკრძალულია სარკაზმი ნიკოს გული დალეცა სალომ ბოლო სიტყვა კი კიცე უარის კლიცა ანრის ტიპირაშია სულ თავის ტიკიაშია ხალდი დობა მწალეკა ხავის შესმად გაბედა მაპატიეთ, მაგრამ მეტიც უნდა მექნა ეს თუ ასე უბერავს აი ასე უბერავს ნახე როგორ უბერავს აი ასე უბერავს აი ასე უბერავს აი ასე უბერავს ნახე როგორ უბერავს აი ასე უბერავს